ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00 ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ჩემი კოლეგა ვასილ ბალახაძე. ჩვენ დღეს შიდა ქართლის რეგიონის სპორტული მიღწევების შესახებ საუბრობთ. 240-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ასე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რეგიონი და სპორტი ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალურია, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც გორელი ფალავნები და ძიუდოისტები იპყრობენ ევროპასა და მსოფლიოს. ფაქტიურად მთელი აი ამ ხნის განმავლობაში და შეიძლება ითქვას, რომ დამოუკიდებელი ქართული სპორტის ისტორიაში შიდა ქართლის რეგიონი ყოველთვის აქტუალური იყო და ყოველთვის ყავდა გამორჩეული წარმომადგენელი ამ თუ იმ სპორტულ სარბიელზე. თავდაპირველად ძიუდოისტების ტრიუმფს მოგილოცავთ. ფაქტიურად მთელი აი ამ ევროპის ჩემპიონატის განმავლობაში ქონდა ეს ურთიერთობაც, მიმოწერაც, თქვათ კომენტარიც და ყოველთვის ემოციური იყო თქვენი განწყობა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გორის წარმომადგენელი გამოდიოდა. გილოცავთ და კიდევ უფრო დიდი წარმატებების მოლოდინი გვაქვს, რა თქმა უნდა, ყველას. გმადლობთ ელენე, მეც გილოცავთ ამ გამარჯვებას, რასაც ჩვენმა ძიუდოისტებმა მიაღწიეს. ულოცავთ მთელ საქართველოს, იმიტომ რომ ყველას გამარჯვებაა ჩემი აზრით. მადლობას გიხდით ამასთან ერთად მოწვევისთვის, ამ თემაზე საუბრისთვის, რასაც გორის და შიდა ქართლის რეგიონის სპორტის ეგლუ საუბარი შეგვიძლია უწოდოთ. დავიწყოთ, რა თქმა უნდა, გორელი ძიუდოისტების წარმატებით, რომელთაც, როგორც აღნიშნეთ, თელმა საქართველომ გაიხარა და ჩემთვის კიდევ საინტერესო და სასიხარულო ისიც არის, რომ შიდა ქართლის რეგიონის და კერძოდ გორის წვლილი ყოველ მომდევნო შეჯიბრების შემდეგ, ასეთი გამარჯვების შემდეგ უფრო და უფრო დიდი ხდება. თუნდაც ახლა ავიღოთ მაგალითად აგერ დაჯილდოებაზე, როცა გუნდურ შეჯიბრებაში საქართველოს ნაკრებმა პირველ ადგილს დაიკავა, ოქროს მედალი მოიპოვა ბიჭებმა, ოქროს მედალი მოიპოვა საქართველოს ნაკრებმა. აი თუნდაც იმ დაჯილდოებაზე ჩანდა კიდეც, აი რამდენი წარმომადგენელი იყო გორის ძიუდო სკოლის, რამდენი წარმომადგენელი იყო შიდა ქართლის. აქ დავამატოთ მაგალითად, აი შემიძლია ვთქვა და ჩამოთვალო ვაჟა მარგულაშვილი, რომელიც ევროპის ჩემპიონი გახდა 66 კილოგრამში, 63 კილოგრამში ორივე გორელი მონაწილე, ლაშა შავდათუაშვილი და ბაჩო ტატალაშვილი. 91 კილოგრამში ასპარეზობს გიორგი პაპუნაშვილი, რომელიც ინდივიდუალურში არ მიუღია მონაწილეობა. 90-ში ბეკა გვინიაშვილი და პაატა გვინიაშვილი და შიდა ქართლში შეგვიძლია მივათვალოთ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამირან პაპინაშვილი, რომელიც კასპელი გახლავთ, კასპის რაიონიდან არის. აი წარმოვიდგინეთ, ახლა ყოველ, იმიტომ ამბობ განსაკუთრებით სასიამოვნოა, თქვი ყოველ მომდევნო შეჯიბრებაზე, ასეთ დიდ შეჯიბრებაზე მაგ გასაკურველია საუბარი, ევროპის ჩემპიონატზე, მსოფლიო ჩემპიონატზე, გორელების წვლილი უფრო და უფრო დიდი ხდება და ამ ხრივ კიდევ ერთხელ დასტურდება ის, რომ ეს სკოლა, რაც იქ არსებობდა, რომელსაც თავის დროზე, ხო, 60-იან წლებში, 50-იან წლებში უფრო სწორად ჩაუყარა საძირკველი გურამ პაპიტაშვილმა, ახალი სიცოცხლით ცხოვრობს, ასე ვთქვათ რა. განსაკუთრებით 90-იან წლების ჩავარდნის შემდეგ ეს არის ამ სკოლის ხელახალი დაბადება. მე ადრეც ვისაუბრე მას შემდეგ, რაც თენაძეებმა მე განაახლეს, ასე ვთქვათ, ეს სკოლა ხელახალი დაბადება. და შეგვიძლია ვთქვათ, დამოუკიდებელი ქართული სპორტის, რაც დამოუკიდებელი ქართული სპორტი არსებობს საქართველოს სახელით, რაც ასპარეზობენ ძიუდოისტები, ეხლა გორის ძიუდომ ყველაზე უკეთეს შედეგად ჩვენა წასულ შედეგებთან. და ეხლა თუ არ ჩავთვლით მანამდე, მე არ მაქვს საუბარი ოლიმპიურ ჩემპიონში, ოთოშოშიშვილზე, ხუბულურზე, ხავა ასე შემდეგ. ახლა მოგდება საქართველოს.
რამდენად ემოციურია, როდესაც ამ ყველაფერს თვალსადევნებთ და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ყველა ამ ჩემი კოლეგისაგან განსხვავებით, განსაკუთრებით ამ ჩვენს ლიდერ ბიჭებს იცნობ ძალიან აქტიურად, ბევრ მათგანთანაც მეგობრობთ, გაქვთ სხვა ურთიერთობა და რამდენად რთულია, როდესაც ამ ყველაფერს უყურებთ და ისინი ჭიდაობენ გადამწყვეტ შეხვედრებს. ჩემთვის ხანდა ძალიან ბევრი სპორტსმენისთვის არა, მაგრამ არის კატეგორია სპორტსმენებისა, რომლების სქერაც ძალიან რთულია, ამიტომ რომ მე მათთან მეგობრობ, მაქვს ჩემი განსაკუთრებული დამოკიდებულებაც, გულშემატკივრობაც და ასე შემდეგ. რასაკურველია, როცა ამ შემთხვევაში შეგვიძლია განსაკუთრებით ნახლად დაინახოს მან, ვინც ჩემთან ერთად მაგალითად ამ შემთხვევაში ევროპის ჩემპიონატს უყურებდა, როგორი ემოციები თუ არ იგივე ტელეეკრანთან. ხოსე ჩვენი ბიჭები გამოდიან, თქვენ სწორად აღნიშნეთ, მე ბევრ მათგანთან მაქვს პირადად ახლო ურთიერთობა, ახლა გამომდინარე ჩემი პროფესიული საქმიანობიდან, ამ ბიჭებთან ახლო ურთიერთობაში ვარ, თან განსაკუთრებით ესეც საინტერესოა, რომ ამ ბიჭებთან ახლო ურთიერთობაში არა მას შემდეგ ვარ, რაც ისინი დიდ შედეგებს აღწევენ. აი ისეთნაირად ხდება, რომ ჩვენ ფაქტობრივად ჩემს თვალწინ ხდება მათი დაუსტატება, პირველი შედეგების მიღება. მე ახლაც კარგად მახსოვს და კარგად რასაკვირველია, რა დამავიწყებს ლაშა შავდოთუაშვილი სანამ ოლიმპიადაზე წავიდოდა და რა ეტაპებს გადიოდა და როგორ ასე ვთქვათ, უჭირდა რა თქმა უნდა ეს სიძნელეების, ამ სიძნელეების გადალახვა უჭირდა, იმას არ ვამბობ, რომ ვერ ახერხებდა თქო, აი რამდენად ძნელი იყო ამას გულისხმობ. და კარგად მახსოვს ლაშას სიტყვებიც, როცა მეკითხებოდა, ვიდრე ლიცენზიას მოიპოვებდა, ასე როგორ ფიქრობ, აი შევძლებო ამ ლიცენზიის გაკეთებას. დაახლოებით ასეთივე სიტუაცია ეხა ვაჟა მარგველაშვილზე. მე მაგალითად ლელოსთან ინტერვიუ როცა გავაკეთეთ ვაჟასთან, უთხარი კიდეც მეთქი, შენ ასე სიურპრიზ ხო არ უმზადებ მეთქი ქართულ გულშემატკივარს, რას ლაშამ გააკეთა, რავი გულისხმე, რომ როცა ვაჟას ჯერ არ ქონდა მარგველაშვილს ლიცენზია მოპოვებული ოლიმპიადის, მეური ფიქრობდა, ნუ ამას შეძლებდა თუ არ შეძლებდა და საკე საკითხავდა, მაგრამ ბევრისთვის მოულოდნელად მან ლიცენზიაც გააკეთა, თბილისის გრან-პრიც მოიგო, პლუს კიდევ აგერ ევროპის ჩემპიონატიც მოიგო და ლაშასავით, აი ესე უცებადად ბოლო პერიოდში, ესე იგი ოლიმპიადა რო ახლოვდებოდა, მაშინ შევიდა სალიცენზიო ზონაშიც და ბევრის მოულოდნელი ლიცენზიას მაშინ გააკეთა და მე ლაშა რო წავიდა ოლიმპიადაზე მაგალითად რაც გააკეთა და ოლიმპიური ოქრო რო მოიპოვა, ყველამ კარგად დავინახეთ და მე ვაჟას ვუთხარი, მეთქი შენც ასე სიურპრიზ ხო არ გიმზადებ მეთქი, როგორც ლაშამ იგივე ფიქრობ მეცოდა ღმერთ მაქნას გამომივიდეს და ღმერთ მე მინდა რომ რა თქმა უნდა რასაკვირველი ან ვის არ უნდა ამის ნახვა რომ მარგველაშვილი ნახოთ ოლიმპიადის რიოში ოლიმპიადის კვარცხლბეკზე უმოძრაო. თუმცა მან ისე ტრიუმფალურად იჭიდავა ეს ევროპის ჩემპიონატი, ძალიან სერიოზულ შავდათუაშვილისგან განსხვავებით უკვე სერიოზული განაცხადი გააკეთა, ამიტომ მან გაიბრწინა ბოლო სალიცენზიო ტურნირზე და ფაქტურად იქ შეძლო საკუთარი სახელი და გვარი დაეფიქსირებინა. მარგველაშვილმა ეს შანსი უფრო ადრეც და უფრო ტრიუმფალურად გამოიყენა. კი, რასაკვირველია, ზედმიწევნით მსგავსება ამ შემთხვევაში არ არის. ვაჟამ უფრო კი, ხო, რასაკვირველია, უფრო დიდი განაცხადი გააკეთა ევროპის ჩემპიონატისთან, ევროპის ჩემპიონატის მოგებით, მაგრამ აი რაღაცა გარკვეული მსგავსება წეგან მაგეთო აღნიშნავდი. შესაძლოა საინტერესოა, რომ მარგველაშვილმა წლევანდელი წელიწადი განსაკუთრებით კარგად დაიწყო და აგრძელებს და იმედი მაქვს, რომ პიკი ექნება ზუსტად რიოში, იმიტომ რომ თან ვაჟას ჭიდაობა სასიამოვნო საყურებელიც არის, ამეთანხმებით არა ელენე, ძალიან აქტიურად ჭიდაობს, არ ეპუება არავის. ეხლა რასაკვირველია, ბევრი მეტყვის რომ ახლა ვიღაცას თუ შეეპუა და შიშით გავიდა რაღაც, არა ვერაფერს ვერ გააკეთებ, მართალიც არის რასაკვირველია, ვერაფერს ვერ მიახცევ ასე, მაგრამ აი მე განსაკუთრებით სასიამოვნოდ უყურებდი ხოლმე იმ შეხვედრებს, როცა იგი არ უშინდებოდა და ძალიან აგრესიულად ეჭიდავებოდა ზანთარაიას, ამ ხელა ტიტულების მქონე მოჭიდავეს და თუნდაც არსენ გასტიანს ახლა ევროპის ჩემპიონატზე, აი ოლიმპიურ ჩემპიონებს და მსოფლიოს ჩემპიონ პრიზიორებს და ასეთ მოჭიდავებს ეჭიდავება, ესე იგი თვითონ უფრო მეტად აგრესიულია, ვიდრე ისინი უნდა იყვნენ და არც უშვებს ალბათ საერთოდ გონებაში იმ აზრს, რომ შეიძლება წავაგო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რა თქმა უნდა, ნებისმიერი შეჯიბრის და ნებისმიერი შეხვედრის წინ. მოდი თვასო გორის საჭირო სკოლის შესახებაც თქვათ. რადგან ძიუდოზე ვსაუბრობთ. კი, გორის საჭიდაო სკოლა ეს ყველაფერი მეტყოლებს რა ამაზე, რაცაც ბიჭები ამ შეჯიბრებებზე აღწევენ, ესე იგი აბსოლუტურად აისახება რა ყველაფერი იმაზე, როგორ მიდის იქ მუშაობა.
მიდის მუშაობა რაღაცა უდიდესი ენერგიით შემართებით, მწვრთნელებიდან მოყოლებული, მე ასე ვფიქრობ, მწვრთნელებიდან მოყოლებული ნებისმიერ დარბაზში ჩეულებრივად ვინც მუშაობს, ხო, აი ტექნიკურ საქმეს ვინც აკეთებს, ასე მგონია ისიც კი იმისთვის არის შემართული და იმანაც კი კარგად იცის, რომ ვის დარბაზში მუშაობს, ვის ემსახურება, მივხვდით ახლა როგორ სამსახურს ვამბობ, რასაკვირველია, რომ აქ იზრდებიან ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონები, ოლიმპიური პრიზიორები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი მათთან აქვს საქმე, ყველა ასე ვთქვათ გათავისებული აქვს. იქ მუშაობენ აზორ თენაძე და ნიკო ბიბილაშვილი, აი ეს ბიჭებიც მე ჩამოვთვალეთ უმეტესობა მათგანი სწორედ მათი აღზრდილები არიან და დღესაც ისინი ითვლებიან პირად უცნობად. ეს ორივე პიროვნება, აზორ თენაძე და ნიკო ბიბილაშვილი, ახალგაზრდამწვრთნელები არიან და ენერგიულად მართლაც მუშაობენ და ხელის გულზე ხედავთ მათ შედეგებს, მათ მუშაობას. და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი დიდი გამარჯობა კიდევ წინ არის. რა თქმა უნდა, და მოდით ქალთა ძიუდოზეც ვთქვათ. ფაქტიურად ქალთა ძიუდო სწორედ გორში, ქალთა ძიუდომ სწორედ გორში აიდგა პირველი ნაბიჯი, პირველი სერიოზული განაცხადიც იქ გაკეთდა და შედეგიც ეტაპობრივად უკვე სახეზე გვაქვს. მე ავღნიშნე კიდეც, რომ 2020 წელს მე ველი, რომ საკმაოდ სერიოზული გუნდი იქნება ჩვენი გოგონების, ვინც იბრძოლებს ოლიმპიური საგზურისთვის ჯერ და შემდგომ უკვე მედლისთვისაც. და ქალთა ძიუდოს მოგახსენებათ, რასაკვირველია, რომ კურირებს უფრო სწორად თავი მწვრთნელია გია თენაძე, რომელიც აი ამ გორის დარბაზის იმ ახალი სუნთქვა, ვინც შტაბერად თქო რომ ამბობდი რა, ეს 2002 წელს იყო, როცა ხელახლა განახლდა ასე თქო გორის დარბაზი და ახალ მწვრთნელებზე დაეყრდნო და ახალი მიღწევებისთვის შეემზადა. აი ეს არის ის ადამიანი, რომელიც არ ვიცი, საოცრად არის შეყვარებული თავის საქმეზე, საოცრად კარგი ურთიერთობა აქვს ადამიანებთან, ვისთანაც საქმიანობს, საოცრად კარგი ურთიერთობა აქვს მოჭიდავეებთან, ვისაც წვრთნის და ქალთა ძიუდოზე ხა მართლა ძალიან ძნელი იყო რამდენიმე წელი წინ რაღაცაზე გვეფიქრა, ნუ შეიძლება ტურნირზე სადმე გამარჯვებაზე, იმიტომ რომ არაფრიდან ცარიელი ნიადაგიდან, ხო, ეხლა ძნელია რა თქმა უნდა, დიდი შედეგი მიიღო, რასაკვირველია მანამდე არსებობდა ქართლაც იყო საქართველოს, მაგრამ პერიოდულად როგორ გითხრათ, მინაულდებოდა, შემდეგ განახლდებოდა, მას შემდეგ რაც ამ ადამიანმა ხელი მოკიდა ამ საქმეს, აგერ შარშანდელი ოლიმპიურ ფესტივალს რო ავიღოთ, შედეგი აშკარად განსაკუთრებით კარგი იყო და ბევრისთვის ძალიან ბევრის მოულოდნელი, ეს სასიამოვნო მოულოდნელობა იყო. ბატონმა გიამ ამით დაამტკიცა, რომ ძალიან სერიოზული სპეციალისტია და ძალიან მაღალი დონის სპეციალისტია რა. ამას რასაკვირველია, ის მარტო ქალთა ძიუდოზე შეარ საქმიანობს, სწორედ მისი კავშირებით არის ის, რომ გორის ძიუდოს სკოლაში საერთაშორისო კავშირებზე მოქვს საუბარი, კარგ ურთიერთობაზე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან, სწორედ მისი კავშირებით არის, რომ გორის ძიუდოს სკოლაში ჩამოდიან ერთობლივი შეკრებებისთვის სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ევროპიდან, აზიიდან, ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენლები, აი არა ერთი შემიძლია დაახლოებით 20 ქვეყნის წარმომადგენლები, გუნდი ჩამოდის, ზოგი გუნდი არა კლუბი ჩამოდის და ასე შემდეგ, რომლებიც რასაკვირველია ხო ვინაჩათვლის საჭიროდ, რომ კარგი იქნება გორის ძიუდოსთან ერთად შეკრების გავლა, აი რომლებიც ასე როთვლიან. ეს არის დიცილად გიათენაძის დამსახურება. და მოდით ვთქვათ ჩვენს ფალავნებს, ფაქტიურად გორისთვის და გორის საჭიდაო სკოლისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ წლის საუკეთესო მწვრთნელი გახავთ ბატონი ნუგზარცხირელი, წლის საუკეთესო სპორტსმენი ვლადიმერ ხენჩეგაშვილი, გენო პეტრიაშვილი, ჩვენი გოლიათი ლეგენდა, რომლისგანაც ველით რა თქმა უნდა ტრიუმფს, და მოდით ამჯერად უკვე თავისუფალი სტილით მოჭიდავეებსაც ძანეთ. თავისუფალი სტილის მოჭიდავეთა დარბაზი უკვე ორია და სასიამოვნოა, რომ მოხერხდა და თავი დაერგა იმ საქმეს, რასაც ქვია ახალი დარბაზის აშენება. ამაზე ალბათ 2000 წელი მიდიოდა საუბარი და თანაც საკმაოდ აქტიური საუბარი, ისეთი პიროვნებები, აი მინისტრები და დეპარტამენტის ხელმძღვანელები ლაპარაკობდნენ ხოლმე, რომ კი აუცილებლად უნდა ავაშენოთ გორში დარბაზი, რომ იფიქრებდი ადამიანი, ნუ ეხლა კი აუცილებლად და როგორც იქნა მოკლედ, აი რაღაცა 2000 წლის ბრძოლის შემდეგ აშენდა ეს დარბაზი, ახლა უკვე ორგან მოღვაწეობენ და მუშაობენ ის მწვრთნელები. ერთი არის ცენტრალურ სასპორტო სკოლაში, საკმაოდ კარგი მწვრთნელები მუშაობენ იქაც და ერთი არის ახალი დარბაზ ნუგზარცხირელის სახელობის, სადაც ასევე კარგი მწვრთნელები მოღვაწეობენ ახალგაზრდებით. და აი ამ მათი შრომა მომავალში კიდევ დავინახავთ, რომ დაფასდება და შედეგები სახეზე იქნება. თუმცა ამ შემთხვევაში დღესდღეობით დიდებში რაზეც გვაქვს შედეგები, ეს არის ნუგზარცხირელის შეგირდები არიან ისინი, რასაკვირველია ლადო ხინჩეგაშვილი და გენო პეტრიაშვილი, რომელზეც ახლა თქვენ ახსენებდით და რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ლადო წლის საუკეთესო სპორტსმენია, გენო კიდევ ერთ-ერთი გამორჩეული სპორტსმენი, რომელიც ამ გუნდში არის, ერთ-ერთი გამორჩეული იმ თვალსაზრისით ვიზახი, რომ ის არის ლიდერი და ყოველთვის იქნება ნებისმიერ შეჯიბრებაზე ისიც და ლადოც, თუ ვინმესგან ელიან მედალს, ელიან მათგან, რასაკვირველია. ეს ბიჭები
თავისი დაუღალავი შრომით, რასაც ამდენი წლის განმავლობაში შრომობდნენ, ნამდვილად დაუფასდათ, მაგრამ ამასთან ერთად მე ვფიქრობ, მათ ჰქონდათ, რასაკვირ მე კი არა, ყველა ფიქრობს, უდიდესი ტალანტი. შრომასთან ერთად ეს ერთგვარი სინთეზი მათი შრომის მოყვარეობის და ტალანტის, რაც ბუნებრივად ჰქონდათ, მივიდა იქამდე, რომ აგერ ევროპის ჩემპიონატზე ორივემ ტრიუმფალურად ჩაატარა ევროპის ჩემპიონატი, რომელიც რიგაში ჩატარდა. იქ იყო საოცარ აკადემიური, მე ვიტყოდ, ჭიდაობა დადუხინჩეგაშვილის, რომელიც აი დაბრძენებული მოჭიდავია, ასე ვთქვათ რა, მიუხედავად ასაკ ახალგაზრდა ასაკისა, ის ჭიდაობს რაღაცა თითქოს უკვე მთელი კარიერა სრულია, ასე ვთქვათ, შეიძლება წარმოიდგინოს ადამიანს, სადღაც 35 წლის ადამიანი, 35 წლის სპორტსმენია, რომელსაც დაახლოებით 15 წლიანი 20 წლიანი აქტიური კარიერა აქვს უკან, არა, ის ახალგაზრდაა, მაგრამ აი მართლა აკადემიურად ჭიდაობს, ერთ ზედმეტ მოძრაობას არ აკეთებს, ერთ შეცდომას, აი ნუ შეიძლება ერთი შეცდომა მართლა რაღაცა გამონაკლისი იყოს, მაგრამ ეხლა ასე შეუზომელი ადამიანი არ არის, რაც აკურველია, მაგრამ პირობითად ვამბობ, ერთ შეცდომასაც არ უშვებს, რომ აი პირობითად რო ვთქვა. გენომ კიდევ ისეთი შეხვედრები შემოატრიალა იმ ევროპის ჩემპიონატზე, გაგვაკვირვა თავისი შრომის რა ბრძოლისუნარიანობით, თუნდაც იმ თურქთან შეხვედრა, არ ვიცი, მე უკვე თვალები დახუჭული მქონდა, ასე თქვა, და რაღაც ველოდებოდი, რომ ეს წაგება არც მინდოდა შეგუებოდი წაგებას, ბოლოს საიდან შემოატრიალა ეს ხელი, არ ვიცი, საოცრად მებრძოლი ადამიანია და ეს ბრძოლი ჟინი, რაც მისგან ჩანს, არ ვიცი, შეუძლებელია, რომ ისე წავიდეს, ასე თქვა, მისი კარიერა, რომ ოლიმპიური ოქრო არ იყოს. მე ვერ წარმომიდგენია ასე. ისე როგორც ლადოს. აი, ვინც კითხულობს, თქვა, თქვენ სტატიებს, იგივე ლელოშიც, თქვა, ჟურნალ ათიანშიც, იგივე თქვენ საინფორმაციო საიტებზეც, ყველა დამეთანხმება, რომ საკმაოდ ემოციურია ხოლმე ეს თქვენი განწყობაც და ყოველთვის მოდის ეს ბრძოლის შინ და მოდით ჩვენს რადიო მსმენელს ვუთხრათ, როგორი ერთი ჩვეულებრივი დღე გორში, როდესაც გორელი ფალავანი ან ძიუდოისტი ან გორის დილა თამაშობს და ასე შემდეგ, გორი სპორტული თვალსაზრისით და ეს სამზადისი როგორია? აი, სამზადისი ჩემთვის ამ შემთხვევაში, არ ვიცი, მე ყველაზე პირველ ყოვლისა დაკავშირებული არის, მიუხედავად იმისა, რომ ახლა პირველი და მეორე წელი არ არის და არც ხუთი წელი არ არის, გაცილებით დიდი ხანია, რაც სპორტული ჟურნალისტი ვარ და ამ რეგიონში მუშაობ, მაგრამ ღელვარება. პირველ ყოვლისა, რაც ყოველთვის ღელავ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ბიჭები, ჩვენი გუნდი, ჩვენ ასე შემდეგ, აი აქედან გამომდინარე. შემდეგ არის სასაკვირველია სურვილი იმისა, რომ მაქსიმალურად კარგად გადმოსცემ კითხველისთვის. მიმდინარე, მაგალითად, ავიღოთ საფეხბურთო მატჩი, იქ მიმდინარე პერიპეტიები, მაქსიმალურად კარგად განმოსცემ კითხველისთვის, მაგალითად, ავიღოთ საჭიდაობაში, ჭიდაობაში შეხვედრა, არ ვიცი, ძიუდო იქნება თუ ეს თავისუფალი ჭიდაობა, და ამას პასუხისგებლობა რასაკვირველად დიდი, და ამ პასუხისგებლობას ყოველთვის გრძნობ, ყოველთვის, და ამის მიხედვით, აი ერთგვარად ეს ღელვარება იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენები არიან და მათ მუდამ გამარჯვებას უსურვებ, მაგრამ ნეიტრალური რომ უნდა დავრჩე იმის გულით, რომ მე ჟურნალისტი ვარ და არ უნდა გადმოვცე ახლა შეძლებს და ახლა ფეისბუქზე თუ მაგალითად სოციალურ ქსელში თუ დავწერი იმ ჩემ რაღაცა მოსაზრებას, ხო, რაღაცა კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, ეს რასაკვირველია უკვე ჩემი პირადი მოსაზრება, მაგრამ როცა გაზეთში ვწერ და როცა ჟურნალში ვწერ, იქ უნდა ვიყო რა თქმა უნდა მაქსიმალურად ნეიტრალური და ცივი გონების უნდა უყურებდე შეხვედრას, ყოველ შემთხვევაში კითხულს ასე უნდა აუხსნა. გორელი ხომაგი ყოველთვის გამორჩეულია. კი, გამორჩეულები არიან და ერთგულებიც არიან. აი ახლა ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ ნახეთ ძიუდოში და ევროპის ჩემპიონატზე თავისუფალ ჭიდაობაში გულშემატკივრები იყვნენ იქ ჩასული, იქ არ იყვნენ მხოლოდ მწვრთნელები ჩასული, არაერთი მე ტრიბუნებზე ხოლმე ხედავდი ახლა რასაკვირველია რეპორტაჟის დროს, ისევე როგორც რიგაში თავისუფალ ჭიდაობის ევროპის ჩემპიონატის დროს, ასევე ძიუდოში ევროპის ჩემპიონატის დროს ყაზანში, არაერთი დავინახე, როგორ გითხრათ, ჩვენ რიგითი გორელი გულშემატკივარი, რომელიც გულშემატკივრობენ ამბიჭებს და დაყვებიან, ასე ვთქვათ, ქალაქიდან ქალაქში იმის გულით, რომ მათი ჭიდაობა უშუალოდ ნახონ და უყურონ. რაც შეეხება გორის დილას, აქაც ვიცი, რომ ქომაგი ყოველთვის დაყვება საფეხბურთო კლუბ გორის დილას. ქომაგი ყოველთვის დაყვება და მათი მონდომება რასაკვირველია დასაფასებელია, მათი მონდომება პირველ ყოვლისა სწორედ უნდა დააფასოს თვითონ უშუალოდ გუნდმა, ფეხბურთელებმა, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ძალიან ასე ცდილობენ კიდეც სწორედ ამის გაკეთებას, რომ გულშემატკივარის მხარდაჭერა დააფასონ იმით, რასაც გამარჯვება ქვია, რაც მათი წარმატებაა, და ყოველ შემთხვევაში წაგებაც რასაკვირველია არაერთხელ შეიძლება მოხდეს, მაგრამ დავინახოთ ის, რომ მათ ყველაფერი დადეს მოედანზე. აი გულშემატკივარი იქაც ყოველთვის. ეხლა დღეს იყო მაგალითად. ვასო, უკეთ რა, მობილურით გვირეკავს მსმენელი, მოდით მას მოსმენოთ, გისმენთ გამარჯობა.
მოგესალმებით გალატონენ, ასე თქვენს თუმას გიგოთ, აი უკვე მოდის საღდონის წინარე გასული, აი რემანდელ დღეს გილოცავთ ხუშინგელ და ასე თელ საქართველოს უყვარხართ, ვერცხა შეგადლებიეთ თქვენ აგეთებს და ასე ვისურვებდი, რომ აი ყოველთვის ფართო ყოფილიყოს, როგორც დღეს არის, არა ბატო რადიოში და ტელევიზიაში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ყოველთვის არ არის ასე. მე მაგასეთი აი კითხვა აი გორიდან არის. მე ხოთ გადაცეთ ბატონ ნუგზასხიერას დიდი მოკითხვა ამბროლაუდან ვეკავნე რაციდან და აი გორის მართლა არამარტო საჯიდო სკოლა არამედ აი ფეხბურთი ძალიან მოწინავია და ეს ძალიან შეამუნოს იმიტომ რომ მართლა ისეთი არა გორის სახელს გაფრთხილება უნდა ამ დროს ხო და აი მე მახსოვს ადრე კიბოთაშვილი დანაწყებული, მაშინ ძლიერი სკოლა იყო თქვენი კიდეობის. და აი გისურვებდი თუ აი სულელებმაც რომ ასე დაეგზელებინა ყველა, ალამატო ფეხბურთში და თავისუფალ კიდეობაში ისე როგორც ჯუდოში. ყველა სპორტ სახეობაში ასაც გოლი ისახურებს უსაძლოს. კარგად ხო გას ოპტიმიზმის ძნობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. სასურველ ოპტიმიზმით შეგვიძლია თქვა. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, დიდი მადლობა, დიახ, ძანეთ ვას. მართლაც მადლობელი ვარ სმენელის აი ამ თბილი სიტყვებისთვის, რაც მან გვისურვა ჩვენს, როგორც აღდგომა მოგვილოცა წინასწარ ჩვენს, ასე ვულოცავთ მასაც და რაჭველებს კიდევ, საიდანაც რეკავდა ეს ბატონი, საიდანაც გადასცა ასე ვთქვათ მოკითხვა ბატონ უგზარცხირელს, რაჭაშიც საკმაოდ კარგი ჭიდაობის სკოლა და რასაკვირველი ამ ბატონმა მშვენივად იცის ეს ონის დამბროლაურს თავისუფალ ჭიდაობის სკოლაზე მაქვს განსაკუთრებით ლაპარაკი და ნუ რასაკვირველია მისასამებელია მისი ასეთი პათოსი, როგორც იგი საუბრობს და მე მან აღნიშნა რომ ასე გაგზელებული იყოსო და მე დარწმუნებული ვარ, წეგანაც ვახსენე ამის თაობაზე და აუცილებლად აი ასე ამაში დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო დიდი გამარჯვებები წინ არის, აუცილებლად. რა თქმა უნდა, და ჩვენ საუბრობდით გორის დილაზე და საფეხბურთო განვითარებაზე. დიახ, ახლა ვამბობდით წეგან, რომ მაყურებელთან გამომდინარე, მე ახლა უბრალოდ გადასულიყავ იმედოდა ამ თემაზე, ხალხი დღეს იყო, აი ახლა მოვდივარ ფაქტობრივად, იქიდან ჩამოვედი, თენგიზ ბურჟანის სახელობის სტადიონზე იყო ხალხთა ჩემპიონატი და იყო საფეხბურთო პირველი ტურის მატჩი, გახსნა იყო ხაშურის ივერია და 34 სკოლის გუნდი გოგონების, რასაკვირველია ხალხთა ჩემპიონატი მეთქი. ხდებოდნენ ერთმანეთს, საკმაოდ საინტერესო შეხვედრა გამოვიდა. ეხლა შესაძლებელია ტექნიკურ ტაქტიკურ თვალსაზრისით რაღაც განსაკუთრებული დახვეწილი დუელი არ ყოფილა მათი შეხვედრა, მაგრამ იყო საინტერესო და კარგადაც განვითარდა მოვლენები. კარგად როგორ აი საინტერესოდ მაყურებლისთვის, მაყურებელი დაახლოებით 500 ადამიანამდე მოვიდა აი ამ მატჩზე. იქნებ მომავალში კიდევაც უფრო მეტი მოვიდეს, არ ვიცი საინტერესო იყოს მათთვის ქალთა ფეხბურთი. 2:0 იგებდა 34-ე სკოლა პირველ ტაიმში საწყის 20 წუთში და 3:2 დასრულდა საბოლოოდ ხაშურის ივერიამ გამოიმარჯვა. ხაშურის გუნდი პირველი არ არის, რაც ხაშურის ქალთა ფეხბურთში გუნდი ყავს, იქ მუშაობს მწვრთნელი არის ასეთი თემურ კობერიძე, რომელიც არ ვიცი დიდი ხანია რაც მოღვაწეობს ხაშურში როგორც მწვრთნელი და არაერთი წელია რაც ქალთა გუნდი ყავს და უძღვება ამ საქმეს, მას ბევრი ფეხბურთელი გაუზრდია კიდე საქართველოს ნაკრებისთვის, ქალთა ნაკრებზე მაქვს რასაკვირველია საუბარი, მისი მუშაობაც აქედან გამოსულა, აგერ დებიუტიც წარმატებული ქონდა. მე წარმატებას ვუსურვებ არამარტო ხაშურის ივერიას, არამედ იმ ყველა გუნდს, რომელიც მონაწილეობენ ქალთა ჩემპიონატში. როგორც გულშემატკივარს როგორ მოგწონთ ქალთა ფეხბურთი? რასაკვირველია ახლა იმ დონესთან შედარებით, რასაც მაგალითად უცხოეთის უცხოეთში ასე ვთქვათ ქალთა ფეხბურთს უყურებთ ხოლმე, ახლა შორია, მაგრამ დასაწყისისთვის და საერთოდ რომ დაიწყო ეს, მართლა ფედერაციას მე მოუწონებდი მის ამ მონდომებას. არასოდეს შეუძლებელია მე ახლა წარმოუდგენად მიმაჩნია, რომ რამე პირველივე შეჯიბრება ნებისმიერ სახეობაში არის, პირველივე შეჯიბრება იყოს იდეალურად ყველაფერი მოწესრიგებულით და საერთოდ საშეჯიბრო თვალსაზრისითაც დახვეწილი. რასაკვირველი ასე არ იქნება, მაგრამ დაიწყო ეს თავარია და ალბათ მომავალში კიდევ უფრო უკეთესი ტურები ელოდება და მე მომავალში უფრო უკეთესი ჩემპიონატი კიდევ მომდევნო ჩემპიონატი. აი რა შეეხება გორის დილას, თქვათ არის დღეს ის შედეგი მაქსიმუმი რაც ფიქსირდება?
იმ ფინანსური ზურგით, რაც ახლა გორის დილას აქვს, ჩვენ ვიცით, რომ პრობლემებია, რაღაც მაინც არის პრობლემები დაფინანსებაში. მიუხედავად იმისა, რომ გუნდი საქართველოს ჩემპიონია და ასე ასე ხდება რა, მაინც არის პრობლემები დაფინანსებაში, რაც ასაღები აქვს. თუმცა იყო დღეს უკვე საქართველოს ჩემპიონი თბილისის დინამოა, მაგრამ კი, მოქმედი ჩემპიონი იყო აქამდე, ხო, თბილისის დინამოა, დიახ. მაგრამ აი ამ, ხო და მე ვამბობდი, აი ამ ფინანსური ზურგით, რაც მათ აქვთ, შედეგი ამაზე უკეთესი ძნელია იყოს. გუნდი არის მესამე ადგილზე, ეს არის ფრელს ახალგაზრდა მწვრთნელის უშას ოციაშვილის და იმ ფეხბურთელების დამსახურება რასაკვირველია, ვინც თამაშობენ, მათი მონდომება, მათი შრომა, ესე აისახება, მესამე ადგილია, მაგრამ ევროპა ლიგაზე ხა მაგათ მთავარი მიზანი არ ჰქონდათ, განსაკუთრებით მეორე წრეში, ხა თავიდან კი იყო საუბარი პირველი წრის დასაწყისში, რომ ჩემპიონობისთვის ისევ ბრძოლებდნენ, მაგრამ რეალობამ სხვა შედეგი მოიტანა, განსაკუთრებით მეორე წრეში უკვე ფიქრობენ ევროპა ლიგაზე გავიდნენ და ისევ ითამაშონ გორში თუნდაც ერთი მატჩი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ევროპის რომელიმე გუნდთან, რაც უთრამშრომლობა აქვს. Ну, ერთი матчი აჩუქონ გორს კიდევ, როგორც ჩაშანი იყო მაგალითად პარტიზანს, რომ შეხვდნენ ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე. ასე, როდესაც ჩვენ საუბრობთ, თქვათ, გორის სპორტულ მიღწევებზე, საკმაოდ მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურა. მე აქვევეთ ყუ ჩვენს რადიო მსმენელს, რომ თქვენ რამდენიმე ხნის წინ ჟურნალ ათიანისთვის მასალა მოამზადეთ და მოიარეთ კახეთის რეგიონი. ამ ვიზიტის შესახებ აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ გორი და ინფრასტრუქტურა. ბრძანეთ, რომ ფაქტურად ბოლო პერიოდში პრობლემა იყო საჭირდაო სკოლა და ეს მოგვარდა. ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით რა წინსვლა და სიახლეებია დღეს? დიახ, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით ძალიან ბევრია კიდევ სამუშაო გოლში. თუმცა უკაცრავად, ვიდრე ინფრასტრუქტურაზე ვისაუბრებთ, მსმენელი გველოდება. მოდით მას მოსმენოთ, გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. დღეს გორზე საუბრობთ, მაგრამ ძალიან მაინტერესებს და მინდა შეგეკითხოთ რა ინფორმაცია ხართ ბათუმში საფეხბურთო მოედნის მშენებლობასთან დაკავშირებით, რა ეტაპზეა და საერთოდ ხდება ეს ამბავი თუ არა? ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ვასაუბრ ძალიან ფაქტურად, ინფორმაცია ჯერჯერობით სასიხარულო და ესეთ მნიშვნელოვანი, ნამდვილად არ შემიძლია მივაწოდო ჩვენს რადიო მსმენელს, თუმცა იმედია ეს პრობლემაც მოგვარდება და ბათუმში იქნება სტადიონი, არამარტო სტადიონი, ის იქნება ევროსტანდარტის შესაბამისი და იქ ითამაშებენ თავად ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებიც და ასე შემდეგ. დიახ, ამის გარეშე ალბათ შეუძლებელია და საერთოდ აქამდე რაღაცა პარადოქსი იყო ის, რომ ბათუმში, აჭარის მთავარ ქალაქში საფეხბურთო სტადიონი რამდენი წელია უკვე აღარ არის. პარადოქსია, ამ სხვა არ ვიცი რა შეიძლება ეწოდოს და იქაც იმ დარბაზის არ იყოს, გორის ჭიდაობის დარბაზე რო საუბრობდი, რამდენი ხანია საუბარი მიდიოდა მანამდე რა, სანამ აშენდებოდა, სანამ თავიდან ყოველ შემთხვევაში საძირკველი შეაყრებოდა ამ შენებლობას, რომ უნდა აშენდეს, უნდა ასე არის ბათუმის სტადიონის დასაკვირველი, უნდა გაკეთდეს, უნდა გაკეთდეს, მაგრამ რეალურად ჯერჯერობით არ ჩანს. ალბათ იმედია 20 წელი არ დასჭირდება ამას. ხომ დაგუფაროს და აჭარლებს ხომ დაიფაროს მაგითგან, რომ 20 წელი ჭირდეს კიდევ ამ დაპირებებს. რაც შეეხება გორის ინფრასტრუქტურას. დიახ, გორის ინფრასტრუქტურაზე და აუცილებლად მე აჭარაშიც მომიწევს ჩასვლა და ჩავალკიდეს ათიანის იმ პროექტთან დაკავშირებით, რის საიდან გამომდინარე ჩვენ და მე პირადად ამ შემთხვევაში შემოვიარეთ იქმის ნახევარი საქართველოს ჯერჯერობით და ნახევარი კიდევ წინ არის ალბათ, ეხლა ბოლოს კახეთში ვიყავი, ვიდრე მაღაზია გავამახვილებდი ყურადღებას. გორის ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, მთავარი, მე მხოლოდ ამაზე ვიტყოდი, მთავარი რაც ამ ქალაქს ჭირდება არის საშეჯიბრო დარბაზი, რომელიც არ აქვს. აი ხა რაც მე დავდივარ საქართველოს, მანამდეც მივლია ამ პროექტიდან გამომდინარე, მეთქი რასაც სტადიონებზე საუბრობ, მაგალითად სტადიონების თემასთან დაკავშირებით, რომ დავდივარ, ეხლა ისე არ ჩავალ, რა თქმა უნდა, რომელიმე ქალაქში თუ სტადიონი ნახო და მობრუნდებოდი და წამოვიდი, ასე არ იქნება. იქ ნახულობ რასაკვირველია იმ დარბაზებს, სადაც მაგალითად მოჭიდავები ვარჩობენ, არ ვიცი, შეიძლება კალათბურთელები თამაშობდნენ, არ ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს სპორტულ ინფრასტრუქტურას. ხო და აი მე ის მიკურს, რომ ძალიან ბევრ რაიონს, სადაც მე ყველა რაიონი მიყვარს ასაკვირველია და ყველა რაიონს უსურვებ წარმატებას და ყველა რაიონის სპორტსმენებს მიუსურვებდი, რომ კარგი პირობები ქონდეს, მაგრამ ძალიან ბევრ ისეთ რაიონს, სადაც გორისთან მიმართებაში აი გაცილებით ნაკლები შედეგები აქვთ, აქვთ გაცილებით უკეთესი დარბაზები და გორს არ აქვს საშეჯიბრო დარბაზი, არ ვიცი, სასაცილოა პირდაპირ, ნუ არ აქვს საშეჯიბრო დარბაზი, სადაც შეიძლება შეჯიბრება ჩატარდეს, ტრიბუნა იყოს, თუნდაც 1000 კაცი მაინც ეტეოდეს და იქ ჩატარდეს შეჯიბრება საერთაშორისო დონეზე. ეხლა ჩატარდა მაგალითად იმავე ახალ აშენებულ ნუგზარს ხირელის სახელობის დარბაზში გიორგი ხინჩეგაშვილის, ლადო ხინჩეგაშვილის მამის მემორიალური ტურნირი, ლადო ხინჩეგაშვილის მამა
ახალგაზრდა ასაკში გარდაიცვალა, ისიც ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი იყო ახალგაზრდებს შორის, ისევე როგორც მე ლადონ გაიმეორა ეს შედეგიც, მამამისის შედეგი. ხო და ეს იყო პირველი მემორიალური ტურნირი ამ ადამიანის ხსოვნის სადმე მიზღვნილი და ლადოს როცა ვესაუბრებოდი მომავალ, ასე ვთქვათ, ნუ ეს ტრადიციული გახდება მითხრა და მომავალში კიდევ გვინდა რასაკვირველი საერთაშორისო სტატუსი მიუცეთო, მაგრამ აქ ამ დარბაზში ხო რასაკვირველი საერთაშორისო სტატუსს ვერ მიუცემთ, იმიტომ რომ მართლაც იქ არის საშეჯიბრო დარბაზი, ისა ლუკას რა სავარჩო დარბაზი, არ არის საშეჯიბრო და იგი ვერ ჩატარდება საერთაშორისო შეჯიბრო და ეს სპორტის სასახლე, რომელიც ამდენი ხანია მიდის საუბარი, კი, აბა რა, საერთოდ ნებისმიერს ვიღაცას ის სპორტშია ჩახედული და მე არ მაქვს საუბარი მაინდამაინც მესურებს. როცა ვეკითხებით, რა, აბა რა, გორს აუცილებლად, კი, კი, გორი იმსახურებს, გორი იმსახურებს ერთია და ვეღარ აშენდა რა ეს სპორტის სასახლე, რომელიც ერთდროულად რამდენიმე სახეობის განვითარება შეუწყობს ხელს, აი რამდენიმე სახეობის განვითარებას, არა მარტო საჭირდაო სახეობების, იქ არ ვიცი, ხელბურთელების, კალათბურთელების, რომელსაც არის რომელიმე სახეობა, რომელიც ამ ინფრასტრუქტურისა გამო რაღაც ეტაპს იქით უკვე ვეღარ ვითარდება? ხელბურთი მაგალითად, ხელბურთს აქვს, არა და განვითარებაზე ხელ ხელბურთზე ვერ ვიტყვით, რომ რაღაცა განსაკუთრებული წუნი აქვს, არაფერი, ყველაფერი ძალიან კარგად მიდის. ასაკობრივ შეჯიბრებებში ხელბურთელებს აქვს დიდი მიღწევები. ეხლა ესა პირველი ლიგა დაარსდა, დაფუძნდა და პირველი ლიგა სტარდება ხელბურთის საქართველოს ჩემპიონატის, საიდანაც მე უმაღლეს ლიგაში გადასვლის პერსპექტივაა და პირველ ლიგაში მიიღეს მონაწილეობა ხო გორელებმა, იმ ახალგაზრდები დაკომპლექტებულმა გუნდმა, რომელსაც ავარჯებს გია მამაცაშვილი და ლაშა მოციქულაშვილი, ის ახალგაზრდები ბიჭები ძალიან კარგი ბიჭები ყავს და პირველ ლიგაში პირველი წრე დაასრულა და პირველ ადგილზე არიან. და როგორც უცნაური მეუბნება, ყოველგვარი პლეიოფის გარეშეო, ასე მეუბნებოდა, აი მე მეუბნები ამას ვკვირდებიო, რომ აუცილებლად გადავალთ უმაღლეს ლიგაში. მაგრამ ამათ აქვთ გორში დარბაზი, რომელიც არ არის სტანდარტული. და ვერ ვარჯიშობენ ისე, როგორც შესაძლებელს, ეხლა პატარა დარბაზში რომ ვიბარჩიე და დიდ არენაზე გავდივართ, ადრეს მეთქვამს ხომ ეს სიტყვა, აი თვითონ გია მამაცაშვილის სიტყვების სიტყვი იმწვრთნელის, ვიკარგებითო მე ეხლა, ნუ იქ სივრცე სხვა არის და პასის მიწოდების ასე ვთქვათ რაღაც დისტანცია რაღაცა გამომუშავებული რაც გაქვს, ის ყველაფერი იკარგება, ხო? არა მარტო ეს პასზე მაქვს აბარდას. ხო და თუნდაც ამ მაგალითად ამ სახეობას ეშველებოდა კიდევ ამასთან ერთად, რომ იქ ტურნირი ჩატარდებოდა ძიუდოს თუ თავის ვარჯიშობის თუ კრივის უფრო დიდი მასშტაბის მაგალითად. კიდე კალათბურთის უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ მოუვიდეს მაყურებელმა თავისი ადგილობრივი მაყურებელმა უნდა ნახოს, მაყურებელმა უნდა ნახოს თავისი რეგიონის, თავისი ქალაქის წარმომადგენელი სპორტსმენების გუნდების გამოსვლა თავის თვალით, ხო, თავის ქალაქში, ხო შეიძლება ეს არა, ეს არის ძალიან ელემენტარული, რომელზეც აი წეღანაც ვამბობდით, არა ერთ ქალაქში არის კაცო და უნდა იყოს კიდეც, აბა რა, რასაკურველია, მაგრამ გორშიც უნდა იყოს, გორშიც. თქვენ გაქვთ ფაქტურად ყოველდღიური შეხება ხელმძღვანელებთან, ქალაქის მესვეურებთან, რეგიონის წარმომადგენლებთან, მათი პოზიცია როგორია? ცალსახად მეთანხმებიან კი არა და ყველა, ნუ მეთანხმებიან ვერ ვიტყვი, მარტო მე მეთანხმებიან, იმიტომ რომ ყველა ამას საუბრობს, სპორტის ნებისმიერ სახეობის წარმომადგენელი, რომ სპორტის სასახლე საჯარო დარბაზი. ეთანხმებიან, ანუ მათ, რომ კი ეს აუცილებელია, მაგრამ ქალაქის ხელმძღვანელი მე უშუალოდ მერთანაც ქონდა შეხვედრა, მითხრა ტერიტორია ამის არის გამოყოფილი, თანხა ჩვენ საკმარისი არ გვაქვს, აი ქალაქის ბიუჯეტი არ არის იმდენი, რომ მხოლოდ ჩვენ დავაფინანსოთ ამაზე, ასე ვთქვათ, უნდა შეეხიდოს ცენტრალურ ხელისუფლებას აუცილებლად, იმიტომ რომ ნაწილი და ნაწილი, ასე ვთქვათ, ორივე მას, ასე ვთქვათ, ეს ტვირთი გაიყონ ადგილობრივმა ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ეს დაიწყოს. ეს არის საშვილიშვილო საქმე, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვიტყოდი. რაც შეეხება რაგბის, რაგბი ძალიან კარგი არენა გაკეთდა გორში, საქონლოგოთი ფონდი ქართულ, რასაც ამას აკეთებს ამ არენებს არ ვიცი, ნუ მართლაც საოცრად არ ვიცი, ძალიან დიდი საქმეა და სხვათა შორის ახლა მე ჩემი თვალით ნანახი ერთია და მეორეა კიდევ სპეციალისტების ნანახი. კერძოდ რაგბის კლუბი ჯიკი მოგეხსენებათ, არის უმაღლეს ლიგაში დიდ 10-ში და გორის ჯიკის ხელმძღვანელმა სოსო მაისურაძემ და პალიგო ჯიმშელაძემაც, რომელიც მსრნელი გახლავთ გუნდის, მითხრეს რომ როცა შეფასება თქო, აი როგორი ვფიქრობ, როგორი სტადიონია მეთქი, მითხრეს რომ რაც უფრო ესე იგი მეტი არენები კეთება და ყოველ მომდევნო არენა, რასაც ქართულ აკეთებს, გამოდის უფრო უკეთესი. ალბათ ესენიც დაუსტატდნენ კიდევ ამ ახლა ამ სტადიონებს უფრო უკეთესად და უკეთესად გაკეთება და გორის სტადიონი ახლა ბოლოს ეს გაიხსნა, ხო? ამის შემდეგ აპირებენ შემდეგ თელავში გაკეთებას, როგორც მე ვიცი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და გორის სტადიონი სარაგბო არის ძალიან კარგი. მინდვრის საფარით ძალიან კარგი, იქ ადმინისტრაციული კორპუსი არის, გასახდელებს საშხაპები, პრესოთახები, საოცრად მართლაც სასიამოვნო იყო სტადიონის დირექტორი გახავთ მახას ფხოშვილი, ძალიან კარგი პიროვნება, რომელმაც გულთბილად მიმიიღო დამათვალიერებინა საძირიძიროდ, ასე ვთქვათ, ყველაფერი მანახა, რომ აი რა გააკეთეს ქართულ, ძალიან კარგი სტადიონია და იმედია მალე დაიტვირთება. ელოდებიან ახლა ასეთ ეტაპს, რომ იქ დაგებული ბალახის საფარი, ხო, არის ერთი ხელოვნური საფარი და ერთი ბალახის საფარი. ორივე მოედანს გვერდი გვერდა არის, ორივე მოედანს აქვს ტრიბუნები.
ბალახისაფრიან მოედანს, რაც გორელ უფრო დიდი ტრიბუნები და ტევადობით ალბათ იქნება დაახლოებით 3000 მე ზუსტად აი ზუსტად რაოდენობა მაგრამ 3000-მდე. ხო და ელოდებიან რა ეტაპს რომ ეს ბალახისაფარი უნდა შეხორცდეს ნიადაგთან და მას შემდეგ ალბათ ჯიქი დაიწყებს თამაშს გურში. მინდა ჯიქსეც თქვა ძალიან ძლიერი გუნდია, აჩვენა კიდეც ამ ყველაფერ ამ გუნდმა თავისი ასპარეზობით დიდათში მესამე ადგილი რეგულარულ სეზონში მესამე ადგილი დაიკავა, შემდეგ პლეიოფის პირველ ეტაპზე მოუგო ყოჩებს, ძალიან საინტერესო შეხვედრა 19-18 მცირე ფინალი აქვს ახლა ლოკომოტივთან და დიდი შანსი აქვს რომ ფინალში გავიდეს, სადაც ლელოს არასენს შესაძლებელია რომ შეხვდეს. ჯიქი დაკომპლექტებული არის ძირითადად ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, არაგორელებით, ამ თბილისელებით, მაგრამ ახლა შეგნებულად რომ სპეციალურად არაკომპლექტებდნენ გორელებით, რაზაკურელი ასე არ ხდება. საქმე ისაა, რომ ჯერ გურში ახალი დაბადებულია, სარაგბო ჯგუფები ახალი დაარსებულია. მოზარდების ინტერესი არის ვასო. ძალიან დიდი. ცენტრალურ საფრანგეთის სკოლის ფრთებქვეშ არის მათი სექცია, ავარჯებენ ახალგაზრდა მწვრთნელები, მათ გუნდს ქვია ლომები, რომლებიც იღებენ სარაგბო ფესტივალში ფესტივალებში მონაწილეობას და ისინი ალბათ თვითონ ჯიქების ხელმძღვანელობას მითხრეს, ჯიქის ხელმძღვანელობას მითხრეს ამ გუნდის, რომ როცა გაიზრდებიან ფაქტობრივად აქვთ ასპარეზი გახსნილი, გორის ჯიქში შეუძლია გადავიდნენ. გორის ჯიქს ამ ეტაპზე ჭირდება რა? ჭირდება ის, რომ ადგილობრივმა მერიამ, გორის მერიამ დაეხმაროს ფინანსურად გარკვეული რაღაც თანხით მაინც. ეხლა აი ამ ეტაპზე ამაზეც ჰქონდა სხვათაშორის ლელოში ინტერვიუ, იქაც განაცხადეს ამ ეტაპზე არც ერთი თეთრით, ვერც ერთი თეთრით ვერ ეხმარება, თვითონ მე მერსაც ვესაუბრე ბატონ ზურაბ ჯირკოლიშვილს, რომელმაც მითხრა რომ კი ძალიან მინდა რომ გორის ჯიქი იყოს, აი გორის ჯიქს დავეხმაროთ და ხელი შეუწყოთ ასე ვთქვათ თანადგომა, გაუწიოთ ფინანსურიც და მაგრამ ვერ ხერხდება, იმიტომ რომ ბიუჯეტში ვერ ჩავსვით რა და იმედი ქონდათ რომ 2016 წელს ბიუჯეტში აუცილებლად მოხდებოდა მათთვის გარკვეული თანხა მაინც. ეხლა ამ ეტაპზე რითაც დაეხმარნენ შარჩანდელ ესა უკაცრავად ახლა ზამთარში შეკრება რომ ჰქონდათ, შეკრება მოუწყეს ადგილობრივმა სპორტის მეშვეურებმა, უბრალოდ მერიამ და ამ შეკრებაზე ნუ ეხლა ძალიან მადლობლები იყვნენ ჯიქის წარმომადგენლები რომ ძალიან ასე ვთქვათ ყურადღებით გვეკიდებოდნენ, იქ სასტუმრო, იქ ახალ მოედანზე ვარჯიში, იქ ყובה ყველაფერი და ნუ ამით ამოიწურება, მაგრამ იმედია რომ მომავალში კიდევ უფრო მეტ ხარდაჭერას გამოიწურება. კონსმენელი გველოდება ვასო, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. მოგესალმებით. შაო შიდოვის კალბანონა ელენე გურიიდან ჯემალდოგორი მეოვესანებით. მოგესალმებით. ძალიან კარგია რომ მარტო დედა კალაქსი არ ხდება გადაჭერები და უნდა პერიფერიებიდან უნდა იყოს გადაცემები. მე ძალიან მინდა რომ ლანჩხუთის სპორტულ ცენტრზე, ლანჩხუთის რაიონის სპორტულ ცხოვრებაზე გადაცემა იყოს. ჩვენ შესანიშნავი კარატისტები ყავს, სენსეი მერავ თურქია, არაჩულებრი და საერთაშორისო კატეგორიის საჯია, ყავს კიდე მოჭიდები, ყავს მოჭადრაკები, ქართა ფეხბურთი არის, გურია კიდე ძალას იკრებს და რა ვიცი, მინდა რომ მუზეუმი არის, სპორტის მუზეუმი და ჩამოგზანდით ბატონო, დიდი სიამოვნებით ბატონ ჯემალ, ყოველთვის გიმასპინძლებთ, დიდი სიამოვნებით. ხო, кайხარეთ და რა შეიძლება მეტი პერიფერიებზე იყოს გადაცემები, რომ საქართველოსი სპორტი ყველგან იყოს დანერგილი და ჯანსაღი თაობა გვყავდეს. მე სიგარეს დავანებე, დავიდე ვარჯიში, დავიწყე 65 წუთის ასაკში რა იყო. ბატონ ჯემალ, სპორტის მუზეუმი ახსენეთ, ესე იგი სპორტის მუზეუმი არის ლანჩხუთში, თქვენი რაიონის მუზეუმი? ჰა? სპორტის მუზეუმი ახსენეთ, არის ესე იგი მუზეუმი ლანჩხუთში სპორტის? მუზეუმი არის ლანჩხუთში. ძალიან კარგი. ლანჩხუთში მერავ ზურაძე არის დირექტორი და გურიაზე ყველაფერი იქა და ლაშხუთის სპორტულ მიღწევებზე ყველაფერია. ძალიან კარგი. ხო, სპორტის ცენტრი არის, მინდია თვალიშვილი არის და ფეხბურთელები არის, ქალთა ფეხბურთი დურმის ხაჩხაიძე დღესაც შეხვდი, ულამაზესი და უკეთილშობილესი გოგონები, ლამაზები და ჭკვიანები და კარგი სპორტსმენები და ძალიან მიხარია ეს 4 შვილის მამა და 7-ის ბაბუა და მიხარია ჯანსაღი თაობა რომ მოვისმენ. ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად შეგეხმიანები და აუცილებლად გავაკეთოთ შემდეგი გადაცემა გურიაზე. მადლობა, დიდი მადლობა, კარგი გადაცემა. დიდი მადლობა. საკმაოდ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რეგიონის სპორტული ცხოვრება და ჯანსაღი თაობა, რაზეც ბატონ ჯემალი საუბრობდა. აი გორში როგორი დამოკიდებულება აქვს? აქვს ეს მოზარდებს სურვილი რომ დაკავდნენ სპორტით, ვასო? კი, მე მაგალითად რო
რომელ სახეობაშიც მისულვა, რაღაცა არავინ არ უჩივის იმას, რომ შეიძლება სხვადასხვა პრობლემებზე საუბრობდნენ, მაგრამ იმას არავინ არ უჩივის, რომ კონტინგენტი არის ცოტა, არ მოდიან ან არ ვარჯობენ, არა. აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ნაკლები პრობლემა, ნაკლები როგორ, ერთ-ერთი ყველაზე მცირე პრობლემა, რასაც ადგილობრივი მცხოვრები უჩივიან. ამას ფაქტობრივად არავინ თითქმის არ ვიცი, აი მე ვერ ვიხსენებ ხოლმე სახელოს, რომელზეც ვუთქვამთ, რომ აი ცოტა მოდიან, არ არის მსურველი, ნაკლებია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მსურველი არის ბევრი, მონდომებული არის ბევრი და რასაკვირველია, ამ ყველაფერს იწვევს რა? იწვევს ის, რომ სპორტსმენები, რომლებიც აი თუნდაც დღევანდელ თანამედროვე ეტაპზე გორის სხვადასხვა სახეობაში წარმატებულები არიან, ისინი მის თავის გამარჯვებებით იყოლიებენ მომავალთაობას, ისევე როგორც ისინი, რომლებიც ახლა არიან წარმატებულები, თავის დროზე აყვნენ ძველ სპორტსმენებს, რომლებმაც შედეგები ადრე წარმატებები მიაღწიეს. აი სწორედ იმ ძველ და წარმატებულ სპორტსმენებზე განსაკუთრებით მინდა გამომახვილო ყურადღება, როცა ამ ადამიანმა, ბატონმა ჯემალმა აღნიშნა, რომ ლანჩხუთში არის სპორტის მუზეუმი. ძალიან კარგია, ყოჩა ლანჩხუთელებს. მე ამაზე მქონდა საუბარი გორში, არ ვიცი ხოლმე რა თემასაც წამოწევ ხოლმე, ახლა გასაკვირველია, ვერ ვიტყვი რომ რომელიმე თემა რო წამოწია, იმას ახლა გაგზელება რატო არ მოყვა და ვიღაცას დავაბრალო, არა, მაგრამ მქონდა ამაზე საუბარი, რომ გორ სპორტის მუზეუმი ჭირდება. სხვათაშორის ამ თემასთან დაკავშირებით მე გიორგი კანდელაკთანაც მქონდა ადრესაუბარი, თვითონ გიორგის მქონდა იქ რაღაცა აი სურვილი, რომ რაღაცა გარკვეული ტრანსპორტის მუზეუმი თუ არა, სპორტ კაფე სადაც, რომელიც აქვს მას იქ რაღაცა სპორტული ატრიბუტიკან, წარმატებული სპორტსმენების ბილბორდიდან რაღაც ფოტოები გამოფინოს, ასეთი ან მაგალითად მაისური რომელიმე თუნდაც მოკრივის, ან არ ვიცი რომელიმე სპორტსმენს არის დაკავშირებული რომელიმე სპორტსმენთან და ახლა გიორგისთან დაკავშირებით ვახსენე გასაგებია, მაგრამ საერთოდ მე ასე ვფიქრობ, ნებისმიერ სპორტსმენს, განსაკუთრებით წარსულში ცნობილ სპორტსმენს, რომ კითხო გორში მუზეუმი საჭიროა თუ არაო, ახლა სასახად ყველა გვიპასუხებს, რომ კი, საჭიროა და თანაც ეს იქნება ძალიან დატვირთული, ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამეა საინტერესო გორის სპორტში ისეთი, რაზეც შეგვიძლია გამომახვილო ყურადღება და თუნდაც საინტერესო იყოს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ქალაქში ჩადიან მოსანახულებლად რაღაცა გარკვეული ღირსშესანიშნაობების ისტორიულ ძეგლებს. თუნდაც მწვრთნელები, ასე თუ კი გადავხედავთ, მწვრთნელთა იმ დიდ თაობას და იმ ტრადიციას, რაც გორის სკოლის შედეგად უკვე დიდ სპორტში აისახა, ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველთვის გამორჩეულები იყვნენ გორელი მწვრთნელები, ნუ მიწყენს ნუ რავინ, მაგრამ ფაქტი სახეზეა. დიახ, გამორჩეულები იყვნენ, ასაკვირველია და ახლაც არიან. მე ახლაც რომ უყურებ გურამ პაპიტაშვილს, რომელიც 82 წელსა შესულდა სხვათაშორის აი ამ თვეში, აპრილში, 82 წელს ადამიანი, რომელსაც ეხლა რაც შეიძლება ქონდეს 82 წელს ადამიანს ენერგია, ხო, ასაკვირველია, მისი ასაკიდან გამომდინარე, ყველაფერს გაიღებს, რაც კი შეიძლება ადამიანმა ამასაკში თქო გააკეთოს, შეჯიბრების ორგანიზებაში რო ადამიანი მონაწილეობას მიიღებს ამასაკში, წარმოიდგინეთ და რაღაცას არ ვიცი, შენიშნას მითითებას აძლევს იმეს, სადაც მისათითებელია, იქ რაღაცას გამოაცხადებს მიკროფონით, არავინ გამორჩება ყურადღების მიღმა, განსაკუთრებით სპორტსმენებს, თქვა შეჯიბრება ტარდება და რომელიმე წარმატებული სპორტსმენი ასე თქვა შემოვიდა დარბაზში ამ შეჯიბრების დროს, აიღებს აუცილებლად შეჯიბრებას, მაგალითად ევროპის ჩემპიონია შემოგვიერთა რაღაც. ანუ ეხლა ამით რას ვამბობ, იცით რომ ამ ადამიანს არაფერი რჩება თვალთახედვის არიდან, ყველაფერი კარგად ახსოვს, ყველაფერი კარგად იცის, ყველაფერს შესაძლებლობის დაგვარად ითვალისწინებს, თვითონაც იღებს მონაწილეობას ასე თქვა ასეთ შეჯიბრების ორგანიზებაში. ეს საუბარი მაქვს ყველაზე ამ შემთხვევაში გამოსვლილ და ასაკოვო მწვრთნელზე, მისი დიდი ხნის დამხმარე, ყოველთვის გვერდით რომ უდგა ხოლმე გივიზაუტაშვილი, რომელიც ეხლაც დარბაზში დგას ადამიანი და უშუალოდ დავარჩევს მოჭიდავებს, წარმოიდგინეთ. ეს არის კიდე ესეც სხვადასხვა სამომწურავი ენერგიის კონე ადამიანი, ძალიან საინტერესო პიროვნება. ნუ გზარს ხირელი, ავთანდილ შოშიაშვილი, რომელსაც ჩინებული საკრებულო სკოლა აქვს, სწორედ მისი ასე ვთქვათ, მისი ხელმძღვანელობის შემდეგ განსაკუთრებით დიდ წარმატებებს აღწევს, თუნდაც ის გიორგი კანდელაკი, რომელიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა, სწორედ ბატონი ავთანდილის მოსწავლე, მისი პირადი შეგირდი გახლდათ. ძიუდოზე თქვით რასაკვირველია, თენაძეებზე, იქ ნიკო ბიბილაშვილზე ახალგაზრდა მწვრთნელზე, ქართლოს პავლიაშვილი და ასე შემდეგ, იქ საჭიდაო სახეობებთან ერთად სამბო, ქართული ჭიდაობა, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეულია, სხვათაშორის აი ქართული ჭიდაობის დამსახურება დიდწილად არის ის, რომ ვაჟა მარგულაშვილმა, რომელიც ახლა ევროპის ჩემპიონი გახდა, შარშანწი ჰქონდა, თუ არ ვიცი, შარშანწინდელი წელი იყო, ჩავარდა იმ თვალსაზრისით, რომ ის საქართველოს ჩემპიონი ვერ გახდა, საქართველოს ტურნირებზე ახლა ვერ ხვდებოდა იმ გუნდში, რომელიც საქართველოს შეჯიბრებზე მიიღებდა მონაწილეობას და პრაქტიკა რომ ექნებოდა საშეჯიბრო. და ვაჟამ, მე ყოველთვის დავდივარ ხოლმე ქართული ჭიდაობის შეჯიბრებებზე, მან აი არ ვიცი, დაახლოებით ზუსტად ახლა ასაკვირველად ძნელია, დაახლოებით 20-მდე შეჯიბრებაში მიიღო მონაწილეობა.
საფხულში რომ ტარდება ხოლმე. თითქმის ყოველ კვირა სადღაც ჭიდაობდა. Და ჩემთან საუბარში მე აღნიშნა კიდეც, რომ ძალიან კარგად წამადგაო რა ეს საშეჯიბრო პრაქტიკა და კიდევ ქართულ ჭიდაობის ხერხების ილეთების ათვისება კარგად გამოადგა. ეს იმიტომ თქვი, რომ ახლა ქართულ ჭიდაობა იქ ძალიან კარგად არის ფუნქციონად განვითარებული. სხვა სახეობებშიც კიდევ კარგი მწვრთნელები მუშაობენ, ნაყოფიერად მუშაობენ. მე სიამოვნებს მათთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებში ვხედავ დიდ ენერგიას და დიდ შემართებას და დიდ მონდომებას, რისი შედეგადაც ახსენე ეს ორი შედეგებს ეცვლები. და გადაცემის დასრულებამდე არ მინდა არ თქვათ აი იმ პროექტის შესახებ, რომელიც ჟურნალ ათიანთან ერთად ხორციელდება. ძალიან საინტერესო პროექტია. ძალიან საინტერესო. დიახ, ფაქტურად 4 წუთამდე დაგვრჩა და ბძანეთ ამ პროექტის შესახებაც. აი ამ 4 წუთს გამოვიყენებ მაგისთვის, კი ძალიან საინტერესო პროექტია. ამ პროექტის განხორციელებისთვის დიდი მადლობელი ვარ მე ჟურნალ ათიანის რედაქტორის გია გორგოძის, რომელსაც ხელი შემიწყო და ამ ეტაპზე ახლა რაც დავისყეთ ხო სამთავრობო ფინანსური პრობლემების გამო ათიანი სამწუხაროდ ვერ გამოდიოდა, იმედია ახლა ყველაფერი გამოსწორდა, გამოვიდა ამ წელს პირველი ნომერი, ახლა მომდევნო ნომერში, ახლა მაისის ნომერში, რომელიც პირველი რიცხვში გამოსწორდა, კახეთის სტადიონებზე გვექნება საუბარი. აქამდე ჩვენ ვიყავით, მე ვიყავი და შემოვიარე საფრთხე ჯავახეთის, კერძოდ ახალციხის ასპინძის, ბორჯომის, შემდეგ ქართლის საუბარი აქვს თავისთავად, ეს ქართლი იული იყო ჩემთვის შემოსავლად, იმიტომ რომ ხაშური კასპზე მაქვს საუბარი გორის სტადიონზე და შემდეგ ხარაგაული, ჭიათურა და ამ შემდეგ მოკლედ არაერთი დუშეთი ცხედამთიანეთის რეგიონშიც ვიყავი. ხო და ახლა კახეთში სურვილი გქონდა ძალიან მეც და ბატონ გიასაც რომ გვენახა ადგილზე იქ მიმდინარე სპორტული და საფეხბურთო ცხოვრება და დამეთვალიერებინა მენახა და ძალიან საინტერესო კიდევ იმთავაზრით იყო რატო არ არის მაგალითად კახეთს არ ყავს პირველი ლიგაშიც კი გუნდი მეორე ლიგაში ყავს რამდენიმე გუნდი მაგრამ პირველი ლიგაშიც კი არ ყავს ახლა არ მაქვს საუბარი უმაღლეს ლიგაზე სამწუხაროდ თელავს საერთოდ არ ყავს გუნდი კახეთის თავად ქალაქს არ ყავს გუნდი რომელიც რომელიმე ლიგაში მაინც იღებს მონაწილეობას ახლა ეს ძალიან ცუდი არასაკურველია მაგრამ ერთი სასიხარულო იყო რომ ადგილობრივმა მითხრა ამ ზაფხულს აკეთებენ გუნს ახლა ზუსტად მაისში გაკეთდება ყვარელს და მას რა ქვია გურჯაანს ყავთ გუნდები იქ მას საგარეჯოს და ლაგოდეხს რომელიც მონაწილეობას იღებენ მეორე ლიგაში მათაც რაღაცა აქვთ იმედი რომ ფეხბურთის ფედერაციის ხელშეწყობით ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს ხარდაჭერით მოხერხდება ამ გუნდების უფრო მაღალ ეტაპზე, ასე ვთქვათ, განვითარების მაღალ ეტაპზე გადასვლა და სტადიონები არის სავალალო მდგომარეობაში, სტადიონები არის მისახედი. არ არის ტრიბუნები, თითქმის არც ერთ თითქმის კი არც ერთ სტადიონზე ტრიბუნები არ არის. აი დასაჯდომი ადგილებს ვერ ნახავთ საერთოდ რა და აი ეს არის მოსავლელი მისახედი. მე ერთი პრობლემა კიდევ ის ვნახე, რომ ეს არც მე და არც მე მგონი არ თვითონ საფეხბურთო სამყაროს არ სიამოვნებს ეს ხელმოსაფრიანი მოედანი. იქ თელავში არის ხელმოსაფრიანი და არის ბუნებრივი საფრიანი მოედნები რამდენიმე ქალაქში, ისე ბუნებრივი საფრიანს ალბათ ალბათ უნდა მიეძალოს ეს ქალაქიც და იქაური სპორტის მოსაურები რომ მე მგონი დრო იწურება არა ელენე იწურება ძალიან ბევრია სასაუბრო ამას დანარჩეს ათიანში წაიკითხავენ ათიანში წაიკითხავენ მაგრამ შემდეგი სტუმრობისას უფრო დეტალურად ვისაუბროთ კიდევ ახალი რეგიონი მიემატება რომელსაც იხილავთ და რომლის შტაბეშტილების შესახებაც ამასობაში გორელების გვასახელებენ კიდევ ახალი გამარჯვებები გაჩნდება ჩვენს მონაგარში დიდი მადლობა ვასო ჩამოსვლისთვის სტუმრობისთვის გელით ყოველთვის სიამოვნებით ვასილ ბალახაძე იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი მე კი 22 საათსა და 20 წუთამდე ამდე გამშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალობებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00 წუთზე. საზოგადოებრივი რადიო 1 მხოლოდ ფაქტები ჩართვა მოვლენის ადგილიდან უახლესი ინფორმაცია საზოგადოებრივი რადიოს ეთერში საათის დასაწყისში ტალღაზე FM 102.4 102.4
საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე. 20 საათზე მუშაობას განაგრძობს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური სტუდიაში მაგა ღამბაშიძე. ამზადებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტ ჯოზეფ ბაიდენს ხვდება შეხვედრა თეთრ სახლში. რუზველტის დარბაზში მიმდინარეობს საუბრის დაწყებამდე ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის მედის წინაშე წარდგნენ ჯოზეფ ბაიდენი მიესალმა პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის ვიზიტს თეთრ სახლში. შეხვედრაზე ამერიკა-საქართველოს პარტნიორი ურთიერთობის საკითხებზე ისაუბრეს. ევროპარლამენტის კომიტეტმა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს მხარი დაუჭირა ევროპარლამენტის სამოქალაქო თავისუფლებათა მართლმსაჯულებისა და საშინაო საქმეთა კომიტეტმა საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი პირველი მოსმენით განიხილა. სხდომა გუშინ გაიმართა და ლიბერალიზაციის მინიჭებას ყველა გამოსულმა მხარი დაუჭირა. დეპუტატებმა საქართველოს მინისტრთა კაბინეტის წევრებსაც მოუსმინეს მიღებული ერთობლივი განცხადება, სადაც მედიის თავისუფლებაზე მოახლოებულ არჩევნებზე, ოკუპირებულ ტერიტორიებსა და დაბალანსებული პოლიტიკური სისტემის აუცილებლობაზეა საუბარი. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ევროპარლამენტში შეხვედრებს მართავს. ის უკვე შეხვდა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს ელმარ ბროქს და ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარეს. შეხვედრის დასრულების შემდეგ უსუფაშვილმა მედიასთან განცხადება გააკეთა და აღნიშნა, რომ საქართველო უნდა გაუმკლავდეს იმ სამ პრობლემას, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე შესაძლოა დაბრკოლებად იქცეს. ეს არის ის გეოპოლიტიკური ვითარება, რაც შექმნილია რეგიონში და ზოგადად ევროპაში. ეს კრიზისი, რაც გამოწვეულია არასაქართველოს გამო და არასაქართველოს მიერ, რა თქმა უნდა, ახდენს გავლენას მიმდინარე პროცესებზე. მეორე პრობლემა, რაც გვაქვს მცირე, ეს არის ყოფილი ხელისუფლების, სააკაშვილის გუნდის ერთი ნაწილის მცდელობა, რომ სახალხო პარტიის წარმომადგენელთა ერთ ნაწილთან კონდეთ იმ ტიპის შეთანხმება, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი მიებას საქართველოში ნაციონალური მოძრაობის პარტიულ ინტერესებს და პოლიტიკურ ინტერესებს. მესამე მცირე პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის ის, რომ ქართული ოცნების ზოგიერთი არც თუ ნორჩი, ლენინელი და სტალინელი მართლა გვიქნის პრობლემას. იმიტომ რომ ბევრი მათი განცხადება გვხვდება აქ, როგორც ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადება. ჩვენი ამოცანაა, რომ ამ სამივე მცირე საკითხს გაუმკლავდეთ სათანადოდ. ამწუთებში თბილისის მერიასთან ნაციონალური მოძრაობის წევრების აქცია იწყება. ისინი თბილისის მერს ბოტანიკური ბაღის ტერიტორიასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების გაუქმებისკენ მოუწოდებენ. ნიკა მელიას და ირაკლი აბესაძის განცხადებით ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა